ზის დაბნელების ფონზე უნდა ვისაუბროთ აგრეთვე კოსმოსის კოლონიზაციაზე, ერთ-ერთ ყველაზე ამბიციურ მიზანზე, რომელიც საერთოდ ადამიანს ოდესმე დაუსახავს. Და მიზნის მიღწევის მიმართულებით ერთ-ერთი ლიდერი შეიძლება ითქვას არის პლანეტის ერთ-ერთი უმდიდრესი მეწარმე ილონ მასკი და მის მიერ დაფუძნებული სტარტაპი SpaceX-ი, რომელმაც შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ კოსმოსის აღმოჩენის მიმართულებით რეალურად რევოლუცია მოახდინა, რადგანაც SpaceX-ის გამოჩენამდე მრავალჯერადი გამოყენების რაკეტები მხოლოდ და მხოლოდ სამეცნიერო ფანტასტიკის სფერო იყო, მაგრამ SpaceX-მა ეს ყველაფერი რეალურად აქცია. ამჟამად Elon Musk-ის გაცხადებული მიზანი არის მარსის კოლონიზაცია. ცხადია, მარსის კოლონიზაცია ერთ და ორ დღეში ვერ მოხდება, ამას წლობით და საუკუნობით გარჯა დასჭირდება, მაგრამ სულ ახლახან Elon Musk-მა წარმოადგინა ახალი გეგმა, განახლება იმის შესახებ, თუ როგორ უნდა განვითარდეს ეს პროექტი და რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისათვის, რომ ადამიანმა ფეხი წითელ პლანეტაზე დადგას. Თუმცა იმისთვის, რომ მართლაც მოხდეს მარსის კოლონიზაცია, უნდა გაამართლოს ერთმა პროექტმა, რომელზეც უკვე წლებია მუშაობენ SpaceX-ში და ეს პროექტი არის Starship-ი. Starship-ი არის ყველაზე დიდი ზომის და სიმძლავრის კოსმოსური ხომალდი, რომელიც ადამიანს ოდესმე შეუქმნია და სწორედ მან უნდა უზრუნველყოს ადამიანების ტრანსპორტირება მარსზე, რაც საინტერესო ფენომენია თავისი არის და დიდი იმიტომაც არის ეს ხომალდი ნაწილობრივ, რომ 100 ადამიანი ჩაატიოს. ხომალდებში ჩვენ ვიცით, რომ 3, 4, 5 ადამიანი ედება ხოლმე, რადგან 100 არის ეს მოწყობილი. თან ხუთივე ძირითადად ჩართულია ხომალდის მართვის პროცესში. ხუთივე მათგანი არის ინჟინერი, გადის სპეციალურ გადამზადებას და თითოეულ მათგანმა იცის ოპერირება უშუალოდ ამ ხომალდზე და თითოეულ მათგანს აქვს კონკრეტული დავალება, მაგრამ ამ შემთხვევაში 100 მგზავრი იქნება. ხუთი 100 მგზავრი იქნება, რომლებსაც ექნებათ კონკრეტული მისია შესასრულებელი მარსზე, როცა ეს მართლაც შედგება. თუმცა იმისთვის, რომ ეს რეალური იყოს და ამას ჰქონდეს კომერციული აზრი, ერთი რომ ეს რაკეტა უნდა იყოს მრავალჯერად, რაც ასე არის, რადგან მთელი SpaceX-ი და მთელი იდეა Elon Musk-ის ამ კომპანიის დგას რაკეტების მრავალჯერადობაზე, რამაც რეალურად ამ კომპანიას მის საშუალება ძალიან ბევრი ფულის დაზოგვის, მაგრამ მეორე არის ის, რომ ეს ტექნოლოგია უნდა იყოს IAP-ი. როგორც Elon Musk-ი ამბობს, Starship 3-ის თითო ღირებულება იქნება 2-დან 3 მილიონამდე, რაც რაკეტისთვის როგორც ასეთი მაინცდამაინც დიდი თანხა არ არის, მით უმეტეს როცა მასის კოლონიზაციაზეა საუბარი და მარტივი პარალელო გავავლოთ, მაგალითად Bugatti-ს ან Pagani-ს ნებისმიერი ავტომობილი უფრო ძვირი ღირს ვიდრე ეს რაკეტა, ხოლო Bugatti-ს ავტომობილი კი შეიძლება ლამაზი და სწრაფი იყოს, მაგრამ კოსმოსში 100 ადამიანს ვერ გადაიყვანს. მარსზე ვერ მეგუყანს და ადამიანის მოდგმის განვითარების შემდეგ ეტაპად, რა ვიცი, ალბათ ვერ ჩავთვლით. კი, ვერ ჩავთვლით, მაგრამ სწორედ ესაა ის თვისებები, რომლებმაც SpaceX-ი ამ დრომდე მოიყვანა, რომელიც აქცია ეს კომპანია ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ სტარტაპად და სავარაუდოდ კომპანიაში ყველა პარამეტრზე აქვს ნაფიქრი და მართლაც რომ 2024 წელს იგეგმება მასშტაბური წვრთნები ამ მიმართულებით, რომლებიც დაამტკიცებენ უკვე მართლა რეალურად შეძლებს თუ არა ადამიანის მოდგმა მარსზე დასახლებას. ხო, მრავალჯერადობა ახსენე და თავად ეს თვისება უკავშირდება არამარტო Starship-ს, არამედ ზოგადად SpaceX-ის ფაქტობრივად ყველა პროდუქტს. თავიდანვე კომპანია, როდესაც დაფუძნდა, ნაფიქრი იყო, რომ ნებისმიერ რაკეტა, რომელსაც აბუშვებით, თავისი ძრავითვე უკან უნდა დაშვებულიყო დაზიანების გარეშე, რადგანაც აქამდე როგორც წესი, ერთხელ გასროლილი რაკეტა უბრალოდ შემდეგ ნაგვად იქცეოდა, მაგრამ რა თქმა უნდა, კოლონიზაციას ამ მეთოდით ვერ დავიწყებთ. აქვე რა თქმა უნდა, Elon Musk-ი პრეზენტაციის პერიოდში კოლონიზაციის მეთოდოლოგიაზე საუბრობს და ამბობს, რომ პირველი რამდენიმე ნაკადი იმ მეცნიერებისა, რომლებიც მარსზე ჩავლენ, სავარაუდოდ მარსზევე დაფუძნდებიან და იქვე დაასრულებენ თავიანთ ცხოვრებას, რადგანაც ის დრო და ენერგია და რესურსები, რაც საჭირო იქნება მარსზე პირველ რიგში სადგურის მოსაწყობა და შემდეგ უკვე გამშვები პუნქტის ასაშენებლად, უბრალოდ ცდება მათი ცხოვრების რეალურ ხანგრძლივობას. უფრო მარტივად რომ ვთქვათ, მარსზე დაშვებული რაკეტა უკანვერო გამობრუნდეს დედამიწაზე, მისთვის საჭიროა გარკვეული ინფრასტრუქტურის მოწყობა, რა თქმა უნდა, უბრალოდ წითელი პლანეტიდან ვერსად ვერ გავფრინდებით. შესაბამისად, ამას გარკვეული პერიოდი სჭირდება, ამიტომაც ყველა მეცნიერები, ვინც იქ ჩავა, მათ გაცნობიერებული უნდა ჰქონდეთ, რომ ისინი რეალურად საბოლოო ჯამში სწორედ წითელ მიწას მიებარებიან. ხო, და ისმის კითხვა, რატომ უნდა უღირდეს ადამიანს ასეთ დიდ გადაწყვეტილებაზე წასასვლელად, მაგრამ ნუ აქ არის ის ჟინი აღმოჩენების, ახალი სიახლეების, ახალი ტერიტორიების პოვნის სურვილი, რომელიც რეალურად ადამიანის მოდგმის ერთ-ერთი ფუნდამენტური თვისებაა, რომელმაც თავის დროზე ჯერ აღმოგვაჩენინა როგორც ამერიკის კონტინენტი, ასევე
ოკეანის შიგნით რა ხდება, ასევე კოსმოსში რა ხდება და ასე მოლეკულებს შიგნით რა ხდება და ასე შემდეგ. მოკლედ, ცნობის მოყვარეობა და ცოდნის მოყვარეობა ადამიანის ერთ-ერთი ფუნდამენტური თვისებაა და კოლონიზაციის ერთ-ერთი მამოძრავებელი სწორედ ეს არის. ხადი აქ არის ფინანსური სარგებლის მიღების სურვილიც, როგორც ნებისმიერ სხვა კერძო ბიზნეს პროექტში, მაგრამ ესეც არ უნდა დავიწყოთ, რადგან ეს ძალიან მნიშვნელოვანი პარამეტრია. ნამდვილად, და კოლონიზაციის სურვილი რეალურად ილონ მასკის გარდა კიდევ სხვა ადამიანებსაც აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველა ვერ არის ილონ მასკევი შეძლებული, მაგრამ ერთ-ერთი მათგანი, რომელიც მისი ტოლსტორი კონკურენტია, ეს არის ჯეფ ბეზოსი. ბეზოსი მოგახსენებათ არის ამაზონის დამფუძნებელი, ამაზონი ყველამ კარგად ვიცით რა არის, მაგრამ ამას გარდა ბეზოსი კიდევ ერთი კომპანიის მესვეურია და ეს კომპანია არის Blue Origin. Blue Origin-ი თავისი არსით პირდაპირი კონკურენტი არის SpaceX-ისა, უბრალოდ მას განვითარების ცოტა რეკოს და უცნაური ვექტორი აქვს. Blue Origin-ი არა პირდაპირ მარსის კოლონიზაციას გეგმავს, არამედ თვარეზე პირველი რეალური და მოქმედი კოლონიის მოწყობას. ბეზოს მიაჩნია და მის თანამოაზრეებს, რომ პირველი გაჩერება ადამიანისთვის უნდა იყოს მთვარე, რადგანაც მთვარე მოგცემს იმის საშუალებას, რომ იქ კონდეს განთავსებული ერთგვარი სადგური, რომელსაც შემდეგ უკვე შვალედურ სადგურად გამოვიყენებთ მარსის თუ სხვა პლანეტების კოლონიზაციის მიმართულებით. თანაც აქვე ბეზოსი იმასაც ამბობს, რომ თავის დროზე თუ კი ადამიანებს ეგონათ, რომ მთვარე დიდად გამოუსადეგარი, უბრალოდ ციური სხეული იყო, დღეს უკვე აჩვენებს კვლევები იმას, რომ მთვარეზე არსებული მინერალები და ნივთიერებები შეგვიძლია გამოვიყენოთ, გარდავქმნათ, მზის პანელები განვათავსოთ, პანელები თავად მთვარეზე მოპოვებული მასალისგან დავამზადოთ და საბოლოო ჯამში შევქმნათ თვით მდგრადი კოლონია, რომელსაც შეეძლება, რომ მთვარეზევე აწარმოოს მაგალითად წყალი, რომელიც მოგესანებათ სიცოცხლისათვის აუცილებელი კომპონენტია. თავისი არსით ბეზოსის იდეები და მიზნები არის ძალიან ამბიციური, რა თქმა უნდა, ეს პიროვნება ალბათ კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ამბიციური ადამიანია. Вроде მისი იდეების გადმოცემას ჯობს პირდაპირ მას მოусმინონ და გავიგოთ რას ამბობს იგი თავად. კაცობრიობას თუ განვითარებას სურს, ის დედამიწაზე ვერ გაჩერდება, რადგან ამაში ხელს ერთი რამ შეგვიშლის: ენერგომოხმარება. მოგეხსენებათ, ცივილიზაციის განვითარება პირდაპირ კავშირშია ენერგომოხმარების ზრდასთან, რაც უფრო განვითარდება ჰომო საპიენსი, მით უფრო მეტი ენერგია დასჭირდება მას. შესაბამისად, ერთდროს აუცილებლად დადგება ის მომენტი, როცა დედამიწიდან მეტი ენერგიის მიღება შეუძლებელი იქნება და განვითარებისთვის პლანეტის დატოვება მოგვიწევს. აქვე კიდევ ერთ გარემოებაზე უნდა ვისაუბროთ, როცა ახსენებენ, რომ წარსულში ცხოვრება უკეთესი იყო, ეს არ უნდა დავიჯეროთ, რადგან დღევანდელ ცხოვრებაზე უკეთესი ჰომო საპიენს არასოდეს ჰქონია. წარსულში არც მედიცინა იყო განვითარებული, არც ტექნოლოგიები და არც კომფორტთან ჰქონდა შეხება. უფრო მეტიც, წარსულში ადამიანის ცხოვრება იმდენად რთული იყო, რომ ახლანდელთან შედარებით ის ჯოჯოხეთურადაც კი შეიძლება მოგვეჩვენოს. ახლა ყველაფერი უკეთესია გარდა ერთისა და ეს ერთი რამ არის დედამიწის ეკოლოგიური მდგომარეობა. ის ტექნოლოგიური პროგრესი, რომელსაც ადამიანმა მიაღწია, ეკოლოგიისთვის დამაზიანებელი აღმოჩნდა და მომავალში მოგვიწევს ან პროგრესი შევწყვიტოთ, ან უკეთესი მძიმე მრეწველობა და გარემოსთვის საზიანო პროცესები დედამიწას მოვაცილოთ, ანუ ის კოსმოსში გადავიტანოთ აუთსორსზე. ერთი შეხედვით შესაძლოა ეს გიჟურად ჟღერდეს, მაგრამ კოსმოსში ფოლადის საწარმოს გადატანა პლანეტისთვის ნამდვილად არ იქნება ცუდი. ამ გზით კაცობრიობა ისევ უპრობლემოდ მიიღებს საჭირო მასალებს, ამით კი დედამიწას ზიანი არ მიადგება. კიდევ ერთ რამეს ვიტყვი: დედამიწაზე ღირებული ადამიანს არაფერი გააჩნია. ჩვენ კოსმოსში ბევრი დრონი გავგზავნეთ და მეზობელ გალაქტიკებსაც აქტიურად ვაკვირდებით, თუმცა ფაქტია, რომ ამ პლანეტაზე უკეთესი უბრალოდ არ არსებობს. ეს არის ის საგანძური, რომელსაც უნდა მოვუფრთხილდეთ და მისი გადარჩენა ჩვენი როგორც ცივილიზაციის მთავარი პრიორიტეტი უნდა იყოს. სწორედ ამიტომ გონია, რომ საწარმოო პროცესების კოსმოსში გადატანა პლანეტის გადარჩენის საუკეთესო საშუალება იქნება. Blue Origin-ის მიზანი კოსმოსის კოლონიზაციაა. ჩვენთვის პირველი გაჩერება კი მთვარეა, რადგან ის ყველაზე ახლოსაა დედამიწასთან და თან რესურსებითაც საკმაოდ მდიდარია. მართალია, ადრე სჯეროდათ, რომ მთვარე უსულდგმულო თანამგზავრი იყო, თუმცა ახლა უკვე დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ მთვარეზე ისეთი რესურსებია, რომელთა დახმარებით კოლონიის მოწყობა შესაძლებელი იქნება. საწყის ეტაპზე ვცდილობთ შევქნათ ისეთი მრავალჯერადი გამოყენების ხომალდი, რომელიც მთვარეზე მაქსიმალურად დიდი მოცულობის ტვირთის წაღება შეძლებს. ამის შემდეგ ისეთ სამგზავრო ხომალს შევქნით, რომელიც მთვარეზე ასტრონავტებს გადაიყვანს. მესამე ეტაპი კი ინდუსტრიული მასალების გადაზიდვა იქნება. შეიძლება გაგიჩნდეთ კითხვა, თუ რა შეგჭირდება ინდუსტრიული მასალები მთვარეზე, და ამის პასუხი შემდეგია: ჩვენ მთვარეზე ქარხნის აშენება გვსურს, რომელიც მზის პანელების წარმოება შეძლებს. მოგეხსენებათ, დედამიწიდან მთვარეზე მზის პანელების წაღება
ხმება მარტივი არ იქნება. ამიტომაც მოვიფიქრეთ, რომ პანელები პირდაპირ მთვარეზე გვეწარმოებინა, იქ არსებული რესურსების დახმარებით. მთვარეზე დამზადებული მზის პანელების დახმარებით შეგვეძლება ციური სხეული ელექტროენერგიით მოვამარაგოთ. ამ ენერგიას კი მთვარეზე არსებული მინერალების დასაშრელად გამოვიყენებთ, რათა ხელოვნურად ჩარევის გზი, წყალბადი, ჟანგბადი და სხვა ელემენტები შევქმნათ. ეს იქნება პირველი ეტაპი, რომელსაც შემდეგ მოჰყვება ინდუსტრიული წარმოების განვითარება და მთვარეზე არსებული კოლონიის განვითარება. Ზუსტად იმავე პრინციპით შეგვიძლია მივუდგეთ სხვა პლანეტებს და ციურ სხეულებსაც. Რაც შეეხება მომავალს, 1000 წლის შემდეგ ვისურვებდი, რომ მზის სისტემაში ტრილიონობით ადამიანს ეცხოვრა. Თუ კი ტრილიონი ვიქნებოდით, მაშინ 1000-ობით მოცარტი და აინშტაინი გვეყოლებოდა. Ამაზე უკეთესი კი რა უნდა იყოს? ჩვენი მზის სისტემა სიცოცხლით, ენერგიითა და ინტელექტით ახსავსე იქნებოდა. Ამის თეორიული საშუალება კი ნამდვილად არსებობს, რადგან მზის სისტემაში არსებული რესურსების რაოდენობა გვაძლევს საშუალებას, რომ ჰომო საპიენსმა განვითარების ამ მასშტაბებს მიაღწიოს. ასე შედეგამდე მისაღწევად გიგანტური კოსმოსური სადგურები დაგვჭირდება, ეგრეთ წოდებული ხელოვნური პლანეტები, რადგან მზის სისტემაში არსებული პლანეტების რაოდენობა და მათ ზედაპირზე არსებული მდგომარეობა არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ტრილიონობით ადამიანმა უპრობლემოდ იცხოვროს, თუმცა ხელოვნური პლანეტის შემთხვევაში ეს პრობლემები მარტივად მოგვარდება. ეს იდეა შესაძლოა ზედმეტად გიჟურად ჟღერდეს, თუმცა ის საღაზრს მოკლებული არ არის. Მოკლედ, ჩვენ მოგვიწევს მზის სისტემაში არსებული რესურსების ათვისება და მათი დახმარებით ისეთი კოსმოსური სადგურების შექმნა, რომლებზეც მილიონობით ადამიანი იცხოვრებს. მზის სისტემის კოლონიზაცია სწორედ ასე წარმომიდგენია, რადგან არსებული პლანეტების ტერაფორმირების გზა ზედმეტად რთულია და თან დანახარჯიანია.